პარტიული თანამშრომლობა ნიშნავს, რომ ორი პარტია, რესპუბლიკური პარტია ერთი მხრივ და ქართული ოცნება როგორც პარტია მეორე მხრივ, იმუშავებენ დოკუმენტზე, სადაც შეაჯერებენ თავის ხედვებს და მოაწერენ ხელს იმ შეთანხმებას, რომელიც არის შეთანხმება ჩვეულებრივ ნორმალურ წესიერ ქვეყნებში კოალიციაში შემავალ პარტიებს შორის. რჩებით კოალიციაში და რჩებით კოალიციაში საარჩევნოთ და წარმატების შემთხვევაში არჩევნების შემდეგ კიდევ მოუწევს ჩვენი ატანა ვის ზოგიერთ ახლა არ ვიცი თუ გადაიტანა. პრობლემა ჩვენთან არ აქვს და კიდევ ერთხელ უნდა თუ გინდა მე 1000 ჯერ ვიტყვი ან შეხერაზადეს რვალე წელს 1001 ჯერ გეტყვით პრობლემა არ არის მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის. პრობლემა არის ცალკეულ მოსაზრებებს ნატოსა და კოალიციას შორის. ვიცით რომ სხვანაირად უნდა დახატონ, მაგრამ პრობლემა სადაც არის ისიც არ არის დიდი საიდუმლო.